იყო და არა იყო რა. იყო ერთი პატარა გოგონა. ისეთი ლამაზი, კაცის თვალი უკეთეს ვერ ნახავდა. დედას ხომ უყვარდა და უყვარდა. ბებიაც ცივნიავს არ აკარებდა. კეთილმა ბებიამ გოგონას წითელი ქუდი მოუქსოვა. ეს ქუდი ისე უხდებოდა, რომ თავიდან აღარ იშორებდა. ამიტომ ყველა პაწია წითელ ქუდას ეძახდა. ერთხელ დედამ ქადა გამოაცხო და გოგონას უთხრა: ეს კალათი ბებოს წაუღე, გავიგე ავად გამხდარა. ეს ქადა და პატარა ქილა ერბოც წაუღე. გამარჯობა წითელქუდა. საით გაგიწევია? ბებიას სანახავად მივდივარ. დედაჩემმა ქადა და ერთი ქილა ერბო გამომატანა.